მოგესალმა ვიტკოგათივიზემ სეტი ცხოვლის ტაძარში შესულს შეუძლებელია თვალში არ მოხვდეს გამორჩეულ რეტრო სტილში ჩაცმული ქალბატონი განუყრელი შლიაპით და საუბრის თავისებური მანერით ინგლისურად და რუსულად ლაპარაკისას მხოლოდ მისთვის დამახასიათებელი აქცენტი აქვს მის გარშემო ყოველთვის არიან ტურისტები რომლებსაც გიდობას ემოციურად და დიდი პათოსით უწევს თითქოს ერთი მსახიობის სპექტაკლს დგამს ციცინო ზივზივაძემ რუსული და ინგლისური თავად ისწავლა უცხოელ ტურისტებს სწორედ თავისი აქცენტით და საუბრით ამახსოვრებს თავს ამბობს რომ მათგან ხშირად ესმის ისეთი შეფასება როგორიცაა მსოფლიო გიდი 63 წლისაა და 40 წელზე მეტია რაც მცხეთაში გიდია იქ მუზეუმში მუშაობდა რომელიც დაიშალა სამსახური დაკარგა სვეტიცხოვლში დამოუკიდებელ გიდად დაიწყო მუშაობა რის გამოც კოლეგები მტრად მოეკიდნენ სვეტიცხოველი მისთვის სამშობლოა და მის გარეშე ცხოვრება ვერ წარმოუდგენია ციცინო ზივზიმაძემ სარკესთან ისაუბრა და მას ინტერვიუ მისცა ერთი გიდი მიჩივის მცემაო მეორემ დაუდასტურა რომ ვითომ დამინახა როგორც ცემდი სასამართლო პროცესები მიდის ორი წლის წინათ დამწამა ცილი და მაშინაც გავიმარჯვე ახლაც გაიმეორა ოფიციალურად ის ვერ მუშაობს და ამბობს სად არის ასეთი მოწესრიგებული საქმე სახელმწიფო ჩამოშლილია და აქ იქნება ასეთი წესრიგი დამოუკიდებელი გიდი ვარ 1977 წლიდან მცხეთის ისტორიულ არქიტექტურული მუზეუმის უფროსი მეცნიერ მუშაკი ვიყავი თავიდან ჩვენი მუზეუმი ანტონ კათალიკოს სასახლეში იყო მერე როცა ეკლესიამ თავისი გავლენა დაიბრუნა ანტონ კათალიკოსის სასახლეს სვეტიცხოველს დაუბრუნდა და ჩვენი მუზეუმი ყოფილი რაიკომის შენობაში გადავიდა იქაც ათი წელი ვიმუშავე და მერე არქეოლოგიურ მუზეუმად გადააკეთეს თანამშრომლები კი გაათავისუფლეს და მათ შორის მოხვდი მეც 9 აპრილს დაზარალებული რადგან ვიყავი სასამართლოთ ისევ შევძელი იქ მუშაობა მაგრამ უკვე 10 წელია დამოუკიდებელი გიდი ვარ მანამდეც ვიყავი აქ გიდი მაგრამ მერე დამოუკიდებლად მუშაობა გავაგრძელე აქ ვიყავი უკვე სხვა გიდები რომ მოვიდნენ და ცილის კი დამწამეს ვითომ ვიღაც ვცემე ამით ფაქტობრივად იმას მეუბნებიან რატომ ხარ კარგი და ცნობილი დაბერდი უკვე დატოვე სვეტიცხოველი და აქედან წადიო მოდიან და კითხულობენ ცნობილი გიდი რომ არის ის გვინდაო ვიღაც რუსმა დაწერა ფეისბუქში მსოფლიო შემოვიარე სადარ ყოფილვარ მაგრამ ასეთი ქარიზმატული გიდი ასეთი არტისტული გამოცემებით ასე გულიანად და პატრიოტული შემართებით რომ საუბრობდეს არსად ვინახავსო სვეტიცხოველში ახალი მუსული რომ ვიყავი 17 წლის ასაკში მაშინაც ითხოვდნენ ჩვენი გიდი ეს იყოსო გადმოცემის ისეთი უნარი აქვს, რასაც გეუბნება არასდროს დაგავიწყდებაო. ახლაც ასეა. ფულისთვის არ მუშაობ, რომ ჩქარა მოვრჩე და მერე მეორე ჯგუფი მივიღო. ყველა კუთხე კუნჭული უნდა მოვატარო, ყველაფერი ვუთხრა, რაც მნიშვნელოვანია. თუ მეტყვიან გოჩქარება და ამ დროში უნდა ჩაეტიო, ვიცი, მთავარი რა უნდა ვუთხრა. ამბობს ციცინო. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ გოგა TV, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ. Thank you.